ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ლეგენდარული ისლანდიელი მუსიკოსის საქართველოში დაგეგმილ კონცერტებთან დაკავშირებით თბილისის ასევე ცნობილი ისლანდიელი ახალგაზრდა დირიჟორი ბარნი ფრიმან ბარნასონი ესტუმრება. უცხოურმა გამომცემლობამ Lonely Planet-მა 10 საუკეთესო სამოგზაურო ქვეყანა დაასახელა, სადაც საქართველოც მოხვდა. ქალთა მოძრაობამ პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე საკანონმდებლო ორგანოში 1000 ხელმოწერა შეიტანა ხელმომწერების მოთხოვნებზე რამდენიმე წამში. 26 ოქტომბერი ხუთშაბათი დღე და მორიგი ნარატივი ფილმის სიუჟეტი, რომელიც რეალურ ამბავზეა დაფუძნებული, რამდენიმე ხნის წინ დავაანონსეთ ნარატივით და ჰელენ მირენის მონაწილეობაც აღვნიშნეთ. ვინჩესტერის მარკის იარაღის პირველი მწარმოებლის ოლივერ ვინჩესტერის ქვრივზე, სარა ვინჩესტერზე გადაღებულ ფილმში და ამბობი ამბავი ჯერჯერობით მხოლოდ ტრეილერითაა ჩვენთვის ხელმისაწვდომი. ლეგენდარული ბრიტანელი მსახიობი ჰელენ მირენი CBS ფილმის ახალ თრილერში ვინჩესტერ მთავარ როლს ასრულებს. 1991 წელს მეუღლის გარდაცვალების შემდეგ სარა ვინჩესტერმა მემკვიდრეობით დაახლოებით 20.5 მილიონი დოლარი მიიღო. ამას ემატებოდა ვინჩესტერის იარაღის კომპანიის Winchester Repeating Arms კომპანიის აქციების 50%, რაც მას დღეში $1000 შემოსავალს აძლევდა. დღევანდელი კურსით კი ეს $30,000-ზე მეტია. მთელი ეს შთამბეჭდავი მემკვიდრეობა სარამ 38 წლიან განუწყვეტელ მშენებლობას მოახმარა, რომელიც 1884 წელს დაიწყო და არ შეწყვეტილა 1922 წლამდე. საინტერესო ისტორიაზე დაფუძნებული ფილმის პრემიერა 2018 წლის 23 თებერვალს იგეგმება. ველით მოვლენების განვითარებას ცხადია. გადაცემის ანონსის შემდეგ მორიგი აქტუალური თემებით ბრუნდებით დაგველოდეთ. ქართველი ტყუპიდების ალბომის შესაძლოა გრემის 2 კატეგორიაში მოხვდეს. თეა შენგელაია ტყუპიდების დუეტი Hilo Twins-ის მომღერალი ხუთშაბათის გადაცემის სტუმარია. ანიმაციური ფილმების სტუდია, საბავშვო ვორქშოპები, გამოფენები, ანიმაციური ფილმების ჩვენება და ბევრი პოზიტივი. მულტიპლიკატორი ანა ჩუბინიძე გემოვნებიანი ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად. ლეგენდარული ისლანდიელი მუსიკოსის საქართველოში დაგეგმილ კონცერტებთან დაკავშირებით თბილისის ასევე ცნობილი ისლანდიელი ახალგაზრდა დირიჟორი ბარნი ფრიმან ბარნასონი ესტუმრება, როგორც უკვე აღვნიშნეთ. ბარნასონი ევგენი მიქელძის სახელობის საქართველოს ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს ორივე კონცერტზე 31 ოქტომბერს და 3 ნოემბერს უდირიჟორებს. ბარნი ფრიმან ბარნასონი, როგორც ქვეყნის ერთ-ერთი გამორჩეული და ნიჭიერი არტისტი, 2016 წელს ისლანდიაში ნაციონალური მუსიკის ორდენით დააჯილდოვეს. როგორც დირიჟორი, პიანისტი, ვიოლინისტი და კომპოზიტორი, რამდენიმე მნიშვნელოვან პროექტშიც იყო ჩართული. მან მოამზადა კამერული ორკესტრი ანა თორვალდშტოდირის ოპერის იუარის მსოფლიო პრემიერისთვის. გვახსოვს ეს. ბარნასონი ასევე ხელმძღვანელობს შარკის სიმებიან ანსამბლს, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა ინოვაციურ ლოკაციებზე ახალი მუსიკის შესრულებითაა ცნობილი. როგორც აქტიური მუსიკოსი, ფორტეპიანოსა და ვიოლინოზე ევროპის მასშტაბით სოლო ღონისძიებებს მართავს. გასული წლის დასაწყისში კი სწორედ ის ხელმძღვანელობდა ბიორკის ალბომის უნიკიურას სიმებიან კონცერტს ისლანდიაში. ესეც განვიხილეთ ქალების ნარატივში და აქვე შეგახსენებთ, რომ ოპერის თეატრში გასამართ ღონისძიებაზე ბილეთები სრულად და 25 ქვეყნის მასშტაბით გაყიდულია, ხოლო ფილარმონიის კონცერტზე დარჩენილია ბილეთების ნაწილი. ფასი 200 ლარიდან იწყება. ესეც მნიშვნელოვანი ინფორმაცია, არაერთი ზარი შემოდის. კითხვებით, უცხოურმა გამომცემლობამ Lonely Planet-მა 10 საუკეთესო სამოგზაურო ქვეყანა დაასახელა, სადაც საქართველოს მოხვდა. ამასთან ერთად ათეულში ხვდებით ჩილეს, სამხრეთ კორეას, პორტუგალიას, ჯიბუტის, ახალ ზელანდიას, მალტას, მავრიტანიას, ასევე ჩინეთს და სამხრეთ აფრიკას. პროგრესულად მოაზროვნე, თუმცა ამ
ტრადიციებით ნათქვამია სტატიაში. გარდა ამისა, Lonely Planet-მა თბილისის საუკეთესო ღვინის გამო საუკეთესო ქალაქებს შორის მე-7 ადგილი მიანიჭა. ქალთა მოძრაობამ პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე საკანონმდებლო ორგანოში 1000 ხელმოწერა შეიტანა. პეტიციის ხელმომწერნი მოითხოვენ პარლამენტმა დაუყოვნებლივ მიიღოს საკანონმდებლო ცვლილებები შრომის კოდექსში და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, რათა სექსუალური შევიწროება აიგრძელოს როგორც დასაქმების ადგილზე, ისე საჯარო სივრცეში. საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით სექსუალური შევიწროება არის არასასურველი სექსუალური შინაარსის მქონე ნებისმიერი ქმედება. აღნიშნული პეტიცია კიდევ ერთი შეხსენებაა საქართველოს პარლამენტისთვის, რომ საჭიროა სექსუალურ შევიწროებასთან დაკავშირებული კანონპროექტები რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ უკვე განიხილოს და მოამზადა კიდეც და პარლამენტს გადაუგზავნა, თუმცა საკანონმდებლო ორგანოში მათი განხილვა ჯერ არ დაწყებულა. მიუხედავად იმისა, რომ სექსუალური შევიწროება საქართველოში მწვავე პრობლემაა და ამაზე ბევრი ქალი საჯაროდ საუბრობს, ჩვენმა პარლამენტმა სექსუალური შევიწროების ასაკრძალად არანაირი რეგულაცია არ მიიღო, იმისთვის რომ დეპუტატებს შევახსენოთ საკუთარი მოვალეობა, მიიღონ ის კანონები, რომლებიც აუცილებელია საზოგადოებისთვის, ჩვენ შევაგროვეთ პეტიცია და შემოვიტანეთ პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე, იმიტომ რომ ეს პროცესი დავაჩქაროთ, განაცხადა ბაია პატარაიამ. აღნიშნული პეტიცია კიდევ ერთი შეხსენებაა საქართველოს პარლამენტისთვის, რომ საჭიროა სექსუალური შევიწროების რეგულირება. გაზაფხულზე აქტიურად მიმდინარეობდა კამპანია გვახსოვს რა მოხდა ქუჩაში, რომელიც ამავე თემას ეხებოდა, ხოლო ამჟამად მიმდინარეობს კამპანია მეც, რომელიც ეხმიანება მსოფლიო კამპანიას Me Too. აცხადებენ ქალთა მოძრაობაში Me Too კამპანიის შესახებ ჩვენ გვისაუბრეთ ქალების ნარატივის არეალში. ნიდერლანდების სამეფოში ქალაქ ჰააგაში გაიმართა ჰოლანდიის ჩასაბერ საკრავთა ანსამბლის Netherlands Blazers ანსამბლის კონცერტი სახელწოდებით ჯორჯია ანსამბლ ანჩის ხატთან და ვირტუალურად გორის ქალთა კამერულ გუნდთან ერთად ღონისძიების დამსწრე სტუმრებს სიტყვით მიმართა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ხათუნა თოთლაძემ. მან მადლობა გადაუხადა ანსამბლს ქართული მუსიკით დაინტერესებისთვის და საქართველოსა და ნიდერლანდების სამეფოს შორის კულტურული ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებისთვის. მაყურებელს საშუალება მიეცა მოესმინა ქართული პოლიფონიური მუსიკის შედევრებისთვის გამოჩენილი ქართული კომპოზიტორის გია ყანჩელის მუსიკის თანხლებით. აღსანიშნავია ისიც, რომ ანსამბლმა NBA ეგრეთ წოდებული მაისის თვეში იმოგზაურა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და მოიძია უნიკალური ქართული მუსიკოსები, რომლებიც ინარჩუნებენ და ანახლებენ ქვეყნის ტრადიციულ მუსიკას. ღონისძიებას ესწრებოდნენ ნიდერლანდების სამეფოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის მთავრობის საკანონმდებლო ორგანოსა და საერთაშორისო ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. კონცერტის დაწყებამდე, ესეც უნდა აღინიშნოს, ნიდერლანდების სამეფოში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით გაიმართა მიღება, რომელზეც წარმოდგენილი იყო ქართული ღვინო და კერძები. 20 ოქტომბერს მილანში ქართული სტუდენტების გამოფენა გაიმართა. გამოფენის თემა საქართველოს კულტურა და არქიტექტურა გახლდათ. გამოფენის ორგანიზატორები არიან ნანი თევზაძე, ნოდარ კვანჭიანი, სალომე გუგუნავა, სოფო პაქსაშვილი, ნოდარ დეკანოიძე. უნივერსიტეტის ფარგლებში ყოველ წელს ტარდება გამოფენის ციკლი World in Polymy, სადაც სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი სტუდენტები წარმოაჩენენ საკუთარ ქვეყანას. გამოფენას როგორც სხვა სტუდენტები, ისე ლექტორებიც ესწრებოდნენ. 2 ნოემბერს კი ვესტმინსტერის უნივერსიტეტში 30-ად აღინიშნება ქართველოლოგიის დღე. ღონისძიებაზე სიტყვით გამოვლენ ქართველი და უცხოელი მომხსენებლები. გაიმართება საგანგებოდ მომზადებულ სლაიდ-შოუს ჩვენება, რომელიც 3 დეკადის ქრონოლოგიას ასახავს. საიუბილეო კონფერენციის დასასრულს კი სტუმრები ქართულ ღვინოს დააგემოვნებენ. ტრადიციაში ჯერ კიდევ საბჭოთა ეპოქაში ჩაუყარა საფუძველი ლონდონში მცხოვრებმა მეცნიერმა და მწერალმა თამარ დრაგაძემ. ეს უნდა აუცილებლად აღვნიშნოთ, მას შემდეგ იგი ყოველი წლის შემოდგომაზე აღინიშნება და წლევანდელი თემა გახლავთ საქართველო ევროპაში. მაშა ასე, მიმდინარე მოვლენების შემდეგ უკვე მცირე პაუზის შემდეგ საინტერესო სტუმართან ერთად ვბრუნდებით, რა თქმა უნდა, აქტუალურ და მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროდ და გველოდით. 70 წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული. დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების სირთულის და ყველა რისკის შეფასება.
მისი ანიმაცია ჯიბის კაცი 80-მდე ფესტივალზე იყო ნომინირებული, მისთვის წარმატება არაერთხელ მიგვილოცავს ნარატივით და გულშემატკივრობაც გამოგვიხატავს, სულ ახლახანს გაიხსნა ანიმაციური სტუდია, რომელიც მეგობრებთან ერთად შექმნა, ახლა უკვე პირადად მიულოცავთ მორიგ წარმატებას და ბევრ პოზიტივს გავაზიარებთ საინტერესო ნარატივით. მულტიპლიკატორი ანა ჩუბინიძე გადაცემის სტუმარია. ანა, მოგესალმებით. როგორ მიხარია თქვენი გაცნობა და თქვენი ეთერში ინტეგრირება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, არაერთხელ მისაუბრია თქვენზე, არაერთხელ მომიკითხავს თქვენი ამბავი, საეთერო საშუალებით, წარმატებებით მისურვია, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა მისურვა, იმიტომ რომ ის გამარჯვება, რომელიც ჩვენთვისაც საამაყო იყო, არაერთხელ უნდა აღვნიშნე იმისთვის, რომ კიდევ გაგვეზიარებინა წარმატების სურვილი და мотиваციაც იმატებს ამ დროს ცხადია. მადლობა მობრძანებისთვის. სხვადასხვა ფესტივალი, ანა, რომელსაც ვაშუქებდით ქალების ნარატივის სერიალში, ფრაგებთან ერთად შექმნილი პროდუქტი ჯიბის კაცი, რომელმაც მოიარა მსოფლიო, რამდენად დიდია სტიმული აღიარების შემდეგ. აქედან დავიწყოთ და როგორია მულტიპლიკაციის დაბადების ისტორია ანას ცხოვრებაში. საიდან დაინტერესდით ამით? რა თქმა უნდა, ამ აღიარებას ჭყალებში შემდეგ ჩემთვის ძალიან დიდია სტიმული, იმიტომ რომ ვერ ვჩერდები. როგორც კი დავბრუნდი საფრანგეთიდან, ჩვენ აქ დავასრულეთ შემდეგ ფილმი, კიდევ ვიმუშავეთ სტუდია კვალში და როგორც კი დავამთავრე ფილმი, უკვე პროცესში ვფიქრობდი შემდეგი რა უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ ვერ ვისვენებდი, აი ამ გამოცდილების მერე რაც მივიღე, მინდოდა რომ ახალი ფილმი შემექმნა და ეხლა უკვე მუშაობ შემდეგ ფილმზე. და აუცილებლად ვისაუბრებთ ამ ეს თვითონ ანიმაცია მე არქიტექტორი ვარ პროფესიით. შემდეგ დავამთავრე უკვე დაზგური გრაფიკა სამხატვრო აკადემიაში და ანიმაცია ძალიან მოულოდნელად მესტუმრა, იმიტომ რომ ვაკეთებდი საბავშვო ილუსტრაციებს, წიგნებზე ვმუშაობდი და ეს მოთხრობა ჯიბის კაცი დავწერე წიგნისთვის თავიდან. და ვაპირებდი წიგნის გაკეთებას, ზუსტად მაშინ გამოცხადა კინოცენტრის კონკურსი, რომელიც აფინანსებდა ანიმაციური იდეის განვითარებას, მხოლოდ რაღაც პატარა პროექტი იყო და ვცადე მეთქი რატომაც არა, თქო, იმიტომ რომ ანიმაცია ბავშვობიდან შეყვარებული ვარ ანიმაციაზე და მაინტერესებდა ყოველთვის, მაგრამ ესე არ მისწავლია და ისე მოხდა, რომ ამ მუშაობის პროცესშივე ვისწავლე ფილმის კეთება. რომელ წიგნებში გვხვდება თქვენი ილუსტრაციები? თავიდან მე მუშაობდი ქარჩხაძის გამოცდილებაში, სადაც ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე, ვაკეთებდი სამგანზომილებიან წიგნებს, ქარჩხაძემ გამოცა მაკნატუნა და კონკია ჩემი ილუსტრაციებით და შემდეგ პალიტრაელს აქვს თუსი და ტუსი, ბატონი ბონდო მაცაბერიძის ზღაპრების ილუსტრაციები გავაკეთე და ამის შემდეგ ყველაფერთან ერთად. აუცილებლად ხაზი გავუსვა, წიგნის ხელოვნების ცენტრში ვმუშაობდი, სადაც ჯგუფი ვიყავით ილუსტრატორების, რომლებიც ერთად მუშაობდით ჩვენ უკვე საკუთარ წიგნებზე და ჩვენივე მოთხრობებზე. რა საინტერესო ისტორიას ვისმენთ და ამბავს. ძალიან მნიშვნელოვანია, მე სწორედ ასეთ დიალოგს ველოდი ნამდვილად. იყო თუ არა მსოფლიო აღიარება, მეტის კეთების სურვილი ჩვენ უკვე გავიგეთ და ისიც გავიგეთ, რომ ახლა არის ახალი პროექტი, რომელზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. ჯერჯერობით ფილმზე ვისაუბროთ, სტუდიასაც აუცილებლად დაუბრუნდებით, ესე ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ უფროსებისთვის, არამედ ბავშვებისთვის მულტიპლიკაციის სიყვარულის დანერგვა. რა პროექტზე მუშაობთ ახლა და რა ეტაპზეა სამუშაოები? მოგიყვებით მცირე აღწერილობა. რა თქმა უნდა, მოგიყვებით. ესე კი, ახლა ამ პროექტს ქვია ფრენცის სასადილო და ეს მოთხრობაც დავწერე წიგნისთვის თავიდან და მაქვს ორი ვერსია წიგნის გაკეთებული, ერთზე ვიმუშავე ავსტრიაში საზაფხულო სკოლაში და მეორეზე უკვე წიგნის ხელოვნების ცენტრში და ეს ორივე წიგნი მქონდა, კიდე რაღაც ვერ მოვისვენე, კიდე მინდა ამ იდეის გაგრძელება და შევიტანე ისევ კინოცენტრში ამ პროექტის განვითარება, სადაც გავიმარჯვეთ და მე და ჩემი მეგობარი ელენე ჭიჭაშვილი ვმუშაობთ ახლა ამ პროექტზე. და ძალიან კარგი კომპოზიტორი ყავს, აუცილებლად უნდა თქვა, ერეკლე გეწაძე, რომელმაც უკვე შექმნა ტრეილერისთვის მუსიკა, ან ჩვენ ახლა ვმუშაობთ პატარა ტესტზე მხოლოდ. და შემდეგ უნდა წარვადგინოთ ეს უკვე უცხოურ სტუდიებთან და მოვიპოვოთ მთლიანი პროექტის დაფინანსება. ახლა არც ვმუშაობთ, არის მხოლოდ პატარა ტესტი ამ φιλმის და კადრირება და სცენარი. ანუ პროცესი კიდევ ხანგრძლივია, რომელსაც არაერთხელ მოვიკითხავთ და შედეგებზეც ორიენტირდებით. სკადია, რა ხდებოდა კვირას ჯიბის სტუდიის პრეზენტაციისას და რა არის მთავარი მიზანი? ჯიბის სტუდია დავარსეთ მე და ელენე, რომელიც უკვე ვახსენე, ჩემი მეგობარია, ჩვენ ორივე მუშაობდით ჯიბის კაცზე ერთად, ელენე საფრანგეთშიც იყო წამოსული და იქვე დაგვებადა ეს იდეა, რომ აუცილებლად უნდა გავუკეთებინა სტუდია, იმიტომ რომ სივრცის გარეშე, შენი სივრცის გარეშე, რა თქმა უნდა, შეუძლებელი არის მით უმეტეს ანიმაციურ ფილმებზე მუშაობა, სადაც უამრავი პატარა დეტალები, რაღაც მუზეუმივით არის მართლა, სადაც მუშაობდი, ხა ფოლიმაში არავინ არ უნდა შეხებოდა იქ, ხელები ცალკე, ფეხები ცალკე, წამწამები ცალკე, წარბები ცალკე, ყველაფერი არის რაღაც პატარა დეტალები, რომელსაც არავინ არ უნდა შეეხოს და უნდა შეინახოს, გააჩნია, ну ტექნიკასაც, მაგრამ ამ შემთხვევაში ესე იყო და ჩვენ ძალიან დიდი ხანი ვეძებდით ფარტს და ეხლა შენი სახლი ჯიქიაძე პროექტი გვეხმარება, რომ ეს სივრცე გქონდეს, სადაც ვიქნებით რაც შეიძლება დიდხანს ვეცდებით. ამ სივრცეში ჩვენ ვქნით ჩვენივე პროექტებს, გვაქვს 3 ანიმაციური ფილმის პროექტი ამ ეტაპზე, ერთი პირველი, რომელზეც მუშაობთ არის ეს ფრენცის სასადილო და პარალელურად
ჩავატარებთ აუცილებლად საჯარო ღონისძიებებს. ეს იქნება საბავშვო ღონისძიებები, სადაც ბავშვები ისწავლიან სხვადასხვა თქვა სამგანზომილებიანი წიგნების დამზადებას, ფილმებს ნახავენ, ანიმაციის თოჯინებს შექმნიან, როგორ იქნება თოჯინა და უამრავ ჩვენ გამოცდილებას გაუზიარებთ ბავშვებს. ასევე იქნება პროფესიონალური ვორქშოპები, სადაც მაქსიმალურად ვეცდებით, რომ უცხოელი სტუმრები ჩამოვიყვანოთ და მიმდინარეობს უკვე მუშაობა მათ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ჩვენ ფოლიმაჟი სტუდია რომ სადაც შევქმნით ჯიბის კაცი, ჩვენი პარტნიორი არის, ძალიან დაინტერესებულია ჩვენი სტუდიით და ჩვენი პროექტებით და უკვე გვპირდებიან რომ გამოგვიგზავნიან სხვა პროფესიონალებს. უკვე აწარმოებთ მოლაპარაკებებს, ეს არის მთავარი, ყოველთვის წინ მიიწევთ ნაბიჯებით აქტიურად, ნაბიჯებით სვლით, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ბავშვებისთვის, როგორც უკვე აღნიშნა ის სტუდია, რომელსაც აარსებთ უფროსებისთვის, ფიქრობთ რომ ანიმაცია საქართველოში მეტი პოპულარიზაცია სჭირდება, ანა? რა თქმა უნდა, ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან დიდი პოტენციალი არის, უამრავ ნიჭიერ ადამიანს ვიცნობ, ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს და რა თქმა უნდა, ყველას სჭირდება ხელშეწყობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი პერსპექტივა არის ჩემი აზრით ამ სფეროში ჩვენს ქვეყანაში და ნუ რაც უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევს სახელმწიფო, მით უფრო მეტი შედეგიც იქნება, რა თქმა უნდა. ჭირს თუ არა პროფესიონალი კადრის მოძიება სწორედ ამ სფეროში და თანაც დაინტერესებული პროფესიონალი კადრის მოძიება? რა თქმა უნდა, ჭირს, იმიტომ რომ სკოლების რაოდენობით ვერ გამოირჩევით და ხარისხით და ესეც ერთ-ერთი პრობლემა არის, რომ უნდა არსებობდეს სკოლები. ჩვენ იმიტომ ახლა სკოლას ვერ ვაკეთებთ და უნივერსიტეტს მაგალითად, მაგრამ ეს უცხოელი პარტნიორები, რომლებიც ჩამოვლენ და ერთთვიან კურსს ჩაატარებენ ან ორ კვირან, ერთ კვირან, ესეც ძალიან დიდი გამოცდილება იქნება სხვა ადამიანები, ქართველებისთვის, რომლებიც აქ ისწავლიან და უკვე მათი პროფესიონალიზმი უფრო მაღლა აიწევს და სკოლების არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე, იმიტომ რომ რთული არის ეს ანიმაციური ფილმი ჯგუფის გარეშე, ძალიან რთული გასაკეთებელია და ამიტომ ჭირდება აღნიშნიანა ბავშვების ხაზი და უფროსების ხაზი, ძალიან მნიშვნელოვანი ამ სტუდიის არსებობა, რომელშიც დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი მოთხოვნა იქნება და არის თუ არა უკვე მესიჯები გამოგზავნილი, რომ ჩვენ გვინდა თქვენთან. რა თქმა უნდა, ყოველდღურად მომდის ძალიან ბევრი წერილი, რომ აი მინდა თქვენთან მოსვლა, მე ამას ვაკეთებ, ყველას უნდა ამ ყველაფერში ჩართვა. და ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ ინტერესი ძალიან დიდი არის და მშობლების ინტერესიც დიდია. ბავშვების მხრივ ახლა ჩვენ გვექნება ესეთი ძალიან აი თვეში 1-2 ღონისძიება. და ცოტა რთული არის ბავშვისთვის ანიმაციის სწავლება. აი სხვათა შორის ნიქოზში ასწავლიან ძალიან კარგად აი სტუდია კვალის წარმომადგენლები ბავშვებს და ისინი აკეთებენ სხვადასხვა ანიმაციებს. ჩვენ ამ ეტაპზე არ გვაქვს დაგეგმილი ბავშვ, ჩვენ უფრო გვინდა რომ ეს ჩვენი პროექტები შეიქმნას ზუსტად იგივე ტიპის, როგორც ჯიბის კაცი იყო და ვეცდებით რომ მაქსიმალურად აიგეგმოს საქართველოში და ის უცხოელი ადამიანები, ვინც ამაში მოწვევა უნდა მიიღონ, იმუშაონ რაც შეიძლება მეტი დრო საქართველოში. მორიგი ანიმაციის განაცვლით უამრავ ფესტივალს და უამრავ მოლოცვას და აღფრთოვანებას ახერხებს, როგორც ფიქრობთ? ეს არ ვიცი და არ ვფიქრობ ხოლმე ამაზე წინასწარ. მონაწილეობა სხვა ფესტივალებში. რა თქმა უნდა, ისევ ფოლიმაჟი არის ამ ფილმის გავრცელებით დაინტერესებული და ეს ფოლიმაჟი აკეთებს საქართველოს გარდა სხვა ქვეყნებში ფილმის გაგზავნას სხვა ფესტივალებზე, სხვათა შორის ეხლა დასრულდა საფრანგეთში იყო 185 კინოთეატრში ფილმის ჩვენება და ძალიან გახარებული ვარ და მომწერს რომ ძალიან კარგი ის არის გამოხმაურება არის ხალხისგანო და ძალიან მიხარ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ჩემთვის რომ ბავშვებს და მშობლებს მოეწონოთ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი წარმატება, თქვენი აქტივობა, ნამდვილად შეუჩერებელი ნაბიჯით სვლა, რომელიც გვახარებს და რომელიც სასარგებლოა ქვეყნისთვის, თქვენ ქვეყნის პოპულარიზაციისთვისაც ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ მსოფლიო მასშტაბით. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის და იმისთვის, რომ პირადად მომეცა საშუალება მადლობის გადახდის. ანა ჩუბინიძე, მულტიპლიკატორი, საინტერესო ნარატივით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ დაგიბრუნდებით მორიგ აქტუალურ და მნიშვნელოვან თემებზე ყურადღების გასამახვილებლად. დაგონოთ. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. ახალ ორლეანში ამერიკელი მომღერალი ანტუან დომენიკ დომინო 89 წლის ასაკში გარდაიცვალა. ხალხისთვის ის ფეც დომინოს სახელით იყო ცნობილი. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. ფეც დომინო როკ-ენ-როლის ჟანრის ერთ-ერთ ფუძემდებლად მიიჩნევა. მას ასევე R&B-ის პირველ არტისტსაც უძახიან, რომელმაც 1950-იან წლებში თეთრკანიანი მსმენელების დიდი სიმპათია მოიპოვა. მუსიკოსი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კომპოზიცია გახლავთ Strawberry Hill.
ოჯახში ძალადობის შესახებ საზოგადოება გაუთავებლად საუბრობს და შეძლების დაგვარად ცდილობს მისი საკმაოდ მაღალი მაჩვენებლის შემცირებას, თუმცა მიუხედავად უამრავი აქტივობის, სარეკლამო ვიდეო რგოლისა თუ სხვადასხვაგვარი პრინტ კამპანიების პრობლემა მაინც საკმაოდ აქტუალური და ხშირია. ამჯერად ორგანიზაცია Joe Torre Safe at Home Foundation ჩაერთო ამ საკითხის წინააღმდეგ ბრძოლაში, თან საკმაოდ ეფექტური, ორიგინალური და რაც თავარია, ყველაზე უფრო ემოციური კუთხით, ბავშვების სწორედ ისინი, ბავშვები ხდებიან ყველაზე დიდი მსხვერპლი ამ მძიმე პრობლემისა, რადგან ამ ფაქტის ერთხელ ხილვაც კი საკმარისად შემზარავი სურათია, რომელიც არ იშლება მათი მეხსიერებიდან, ჩვენ ეს საკითხი არაერთხელ გაგვიხილავს. სწორედ ამას გამოხატავს პოსტერებიც, რომელიც ორგანიზაციისთვის სააგენტო გირომ მოამზადა, გარდა პრინტ კამპანიისა, Safe at Home Foundation-მა 30 წამიანი ვიდეო რგოლიც გამოაქვეყნა, რომელიც ასევე ამ საკითხს ეხება. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და გავლენიანი ამერიკელი ფოტოგრაფი ტერი რიჩარდსონი ცოტა ხნის წინ სექსუალურ შევიწროებაში დაადანაშაულეს და სწორედ ამ მიზეზით მისი 52 წლიანი კარიერა დასრულდა. პირველად განცხადება ამ თემასთან დაკავშირებით კომპანია Condé Nast International-მა გააკეთა და ოფიციალურად გაათავისუფლა ფოტოგრაფის სამსახურიდან. ამავე ბრალდების გამო რიჩარდსონთან თანამშრომლობაზე უარი ისეთმა გავლენიანმა ჟურნალებმა თქვეს, როგორებიც არის GQ, Vogue, Vanity Fair, Rolling Stone, Harper Bazaar და სხვა. მიუხედავად იმისა, რომ ცნობილი მოდელები მისი ქცევების შესახებ წლების წინ ალაპარაკდნენ, ფოტოგრაფის საქმე მხოლოდ ახლა გახმაურდა. დიდ ბრიტანეთში დასაქმებული ქალების 50%, ხოლო კაცების 20% სამსახურში სექსუალური ხასიათის შევიწროების მსხვერპლი გახლავთ. BBC-ს მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად, დაზარალებულების ნახევარზე მეტ შემთხვევის შესახებ სამართალდამცველი უწყებებისთვის არ მიუმართავს. BBC-მ 2500-ზე მეტი ადამიანი გამოკითხა, ქალების 73%-მა განაცხადა, რომ შესაბამისი ორგანოებისთვის მიმართვა უშედეგო იქნებოდა. ამავე კვლევამ ცხადყო, რომ გაერთიანებულ სამეფოში 10-დან 1 ქალი სექსუალური ძალადობის მსხვერპლია. გამოკითხული ქალების 30% სამსახურში სექსუალურ შევიწროებას ხელმძღვანელისგან განიცდიდა, რის სანაცვლოდაც მათ დაწინაურებას თავაზობდნენ, უარის შემთხვევაში კი სამსახურიდან გათავისუფლებით ემუქრებოდნენ. ლონდონში გადავინაცვლოთ. ლონდონში ეგრეთ წოდებული თავმდაბალი მოდის პირველი ჩვენება გაიმართა. ორგანიზატორები დოქტორი ფახრინ მირა და ადვოკატი სულტანა ტაფადარი არიან. ამ ჩვენებით მათ უნდათ ეთქვათ, რომ დახურული ტანსაცმელი ნებისმიერი ქალის არჩევანია. მისი რელიგიური შეხედულებების მიუხედავად, ტანსაცმლის დახურული ხაზები მსოფლიო მოდაში პოპულარული ხდება. არის ასეთი მოსაზრება, რომ მოდა თავისთავად არ გულისხმობს სხეულის სხვადასხვა ნაწილის დემონსტრირებას. ჩვენ გვინდოდა მოდის ბაზარი მოკრძალებული კოსტიუმების შექმნაში დაგვერწმუნებინა და ამიტომ შეუქმნით ეს პლატფორმა, განაცხადეს ორგანიზატორებმა. ჩვენებაში ცნობილი კენიელი მოდელი ჰალიმა ადეი მონაწილეობდა. ის კენიაში დევნილთა ბანაკში დაიბადა და 6 წლის ასაკში ოჯახთან ერთად ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. მოგვიანებით მან მის ამერიკას კონკურსში მიიღო მონაწილეობა, სადაც ხიჯაბის მოხსნაზე უარი განაცხადა. ამის შემდეგ ჰალიმა ძალიან პოპულარული გახდა. ის არაერთ გზის გვიხსენებია ქალების ნარატივის არეალშიც. ბედნიერების რეცეპტი ალბერტ აინშტაინისგან ისრაელის აუქციონზე 1,6 მილიონ დოლარად გაიყიდა 1921 წელს. ფოტოელექტრონული ეფექტის განსაზღვრებისთვის და თეორიულ ფიზიკაში შეტანილი წვლილისთვის ნობელის პრემიის მიღების შემდეგ აინშტაინი ლექციების დასაკითხად იაპონიაში გაემგზავრა. სასტუმროს ნომერში მას წერილები მიუტანეს. აინშტაინს არ აღმოაჩნდა წვრილი ფული გასამრჯელოსთვის, მან კურიერს 2 ჩანაწერი გადასცა და უთხრა, რომ მომავალში მათი ფასი ძალიან გაიზრდებოდა. ერთ-ერთი ჩანაწერი სასტუმროს ოფიციალურ ბარათზეა შესრულებული და შემდეგი შინაარსის გახლავთ. 7 და თავმდაბალი ცხოვრება ადამიანს უფრო აბედნიერებს, ვიდრე წარმატებისკენ სწრაფვა, რომელსაც მუდმივი ნერვიულობა ახლავს თან. მეორე კი სუფთა ფურცელზეა დაწერილი, სადაც არის ნება, იქ არის შესაძლებლობაც. ნამდვილად ვითვალისწინებთ აინშტაინის ფრაზებს და ნამდვილად გადგვადგება უკვე პირად წარმატებულ კარიერულ გზაზე. ფრანგულმა ბრენდმა Dior Homme-მა ახალი ბოტასი გამოუშვა, რომელიც ამ სეზონზე მოდური აგლის სტილშია გადაწყვეტილი. ახალი ფეხსაცმლის შესახებ ვიდეო კრისტიან დიორის სახლის ოფიციალურ YouTube არხზე გამოქვეყნდა. მოდელს B21-ს სპორტული სტილის ძირი აქვს და ნაჭრის გახლავთ. ბოტასი რამდენიმე ფერშია გადაწყვეტილი, შავ წითელში, შავ ნაცრისფერში და მთლიანად შავში. მისი ფასი 580 евро გახლავთ. ტრენდი აგლის სნიკერსი წელს ბოტასების ბალენსიაგასპი ტრეინერის გამოსვლის შემდეგ დამკვიდრდა. ეს სპორტული ფეხსაცმელი ნაჭრის გახლავთ და წინდის ფორმა აქვს. შემოდგომაზე ასეთი ფეხსაცმელი გამოუშვა ასევე იტალიური მოდის სახმა Fendi, მსგავსი მოდელები აქვს Reebok-სა და Adidas-საც. მაშა, ასე ყველა საჭირო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ხელთ გვაქვს და ქართველი ტყუპიდების ალბომი შესაძლოა გრემის 2 კატეგორიაში მოხვდეს. გუშინდელ თემას ლონდონიდან პირდაპირ ჩართვით ვაგრძელებთ რამდენიმე წამში.
Wall Street-ის ყველაზე გავლენიანი ქალი Google-ის თანამშრომელია. რუდ პორატი უდიდესი საძიებო კომპანიის ფინანსური დირექტორია, რომელიც იგივე თანამდებობაზე მანამდე საინვესტიციო ბანკ Morgan Stanley-ში მუშაობდა. კონკრეტულ ბანკში მან 28 წელი იმუშავა. Bloomberg-ი რუდ პორატს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონად ასახელებს Wall Street-ზე. რუდ პორატი დაბადებულია ებრაულ ოჯახში, მიღებული აქვს სტენფორდის ბაკალავრის ხარისხი საერთაშორისო ურთიერთობებში და ფლობს პენსილვანიის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხს. Google-ი დათანხმდა გადაიხადოს 70 მილიონი იმისთვის, რომ პორატს დაეტოვებინა Morgan Stanley და გადასულიყო Google-ის ფინანსური დირექტორის პოზიციაზე. როგორც კი რუთი დათანხმდა შემოთავაზებას, მან 5 მილიონი ამერიკული დოლარი ერთჯერადად მიიღო, პრემიის სახით და 25 მილიონი როგორც გრანტი მთელი წლის მანძილზე. პორატმა კომპენსაციის სახით სულ 40,3 მილიონი ამერიკული დოლარი მიიღო. გასულ წელს Google-მა რუდ პორატი დააწინაურა და დამატებით მიიღო 14 მილიონი ამერიკული დოლარი. ხელფასის სახით 717,211 და ფონდიდან 11,3 მილიონი. 2013 წელს რუდს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ბარაკ ობამას მხრიდან ჰქონდა შემოთავაზება როგორც მომავალი მდივნის მოადგილე. თუმცა Bloomberg-ისა და New York Times-ის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ პორატი დაუკავშირდა თეთრ სახლს და ოფიციალურად ითხოვა მისი სახელის მოხსნა განხილვის სიიდან. Twins ქართველი ტყუპიდების დუეტი და სადებიუტო ალბომი ჩვენ მათი აქტივობა ჰოლივუდშიც გვახსოვს და არ გამოგჩენია ჩვენი პროექტის ფარგლებში Star Wars-ის ეპიზოდური როლი, სიღრმისეულად განვიხილეთ. ახლა უკვე დროა 5 სექტემბერს გამოცემულ ალბომზე და კონტენტზე ვისაუბროთ, განვიკურნოთ მუსიკით. ლონდონიდან თეა და ლიკა შენგელაია, Killer Twins-ის წევრები გვერდდებიან. რაღა თქმა უნდა უღრმესი მადლობა მათ გადაცემაში მონაწილეობისთვის, არაჩვეულებრივად გამოიყურებით. მადლობთ რომ მოგვეცა საშუალება თქვენთან დიალოგისთვის. მახსოვს რამდენიმე ხნის წინ backstage 76-ში კონცერტი გამართეთ და ქართველი მსმენელი პრივილეგირებული იყო არაჩვეულებრივი შესრულების მოსმენით. ეს თავმაც შემიძლია აღვნიშნო, როგორ განვითარდა უკვე პერსპექტივები სადებიუტო ალბომის პრეზენტაციის შემდეგ 5 სექტემბერს, როგორც უკვე აღვნიშნე. ალბომის პრეზენტაცია ლონდონში გავაკეთეთ საქართველოში იანვარში. მაგის მერე პროგრამი მოხდა, ანუ ფაქტი რომ ეხლა ჩვენმა მენეჯერმა გაცნო სამი დღის უკან რომ მიიღეს Grammy Award-ის შესაჩევ ტურში, რომელიც ნოემბრის ბოლომდე გრძელდება და შემდეგ უკვე ნომინანტების სია იქნება ცნობილი და შესაჩევ ტურში მხოლოდ ხმას აძლევენ თვითონ voting წევრები, ვინც არიან Grammy Award-ის voting წევრები ირჩევენ სხვადასხვა კატეგორიებში მყოფ მუსიკოსებს, არტისტებს. ჩვენ მოვხდით ორ კატეგორიაში, 12 კატეგორიიდან ორ კატეგორიაში. ეს არის საუკეთესო შესრულება, დუო შესრულება Birdman-ის ერთ-ერთი ჩვენი ტრეკის, რომელიც ალბომშია და მეორე საუკეთესო ახალი არტისტი. სულ რაღაც 20,000 განცხადება შედის წლიურად და აი აქედან ძალიან ცოტა ხდება და მართლა აი ძალიან გვიხარია და ძალიან ჩვენ ეს სიურპრიზი გავუკეთა ჩვენმა მენეჯერმა. ნახოთ როგორ იქნება მოვლენა. თეა, ლიკა, ჩვენ ძალიან გვიხარია თქვენთან ერთად ეს წარმატება და რა თქმა უნდა მოვლენების განვითარებას დაველოდებით. დარწმუნებული ვარ პოზიტიურად განვითარდება მოვლენები. ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ რატომღაც, თუმცა ჩვენ მოგვეცემა ამის შემდეგაც რა თქმა უნდა საუბრის საშუალება. როგორია თქვენი მოლოდინი პირადად და რა იქნება თქვენს პროფესიულ განვითარებაში გამარჯვების შემთხვევაში? რამდენად დიდია სტიმული წინასწარი? She made a counter mark what of the Grammy Award. She არის ნახოთ. ბავშვობიდან მღერით, მოდით გადავინაცვლოთ უკვე ბავშვობაში. ლიკა და რამდენიმე წლის წინ გადაწყვეტეთ დუეტის შექმნა, როგორც ვიცი, უკვე სახეზე გვაქვს სადებიუტო ალბომი, რომელიც აღნიშნეთ, არის თუ არა ალბომში შეტანილი ბავშვობის ჰანგების და სულ რამდენი სიმღერისგან შედგება ეს მნიშვნელოვანი ალბომი ჩვენთვის?
სულ შედგება 8 სიმღერებისგან. ზეგავლენა არის კი ბავშვობიდან წერდი სიმღერებს და რაღაცა კი არის ელემენტები, მაგრამ უფრო მეტად აი მთელი ცხოვრების განმავლობაში რაც განვიცადეთ ისინი ჩავაქსოვეთ სიმღერებში და კიდე როგორია თქვენი შეფასებით მსვენელის დამოკიდებულება? თქვენი პროდუქტის მიმართ რამდენად არის დაინტერესება დიდი და რამდენადაა ასევე ქართული ხელწერა შეტანილი თქვენს ხელოვნებაში? ერთ-ერთი სიმღერა, ბოლოს სიმღერა არის გელინო, ტრეკი, რომელიც ჩავიწერეთ ეგარისთან ერთად, ალბათ გეცნობათ. რა თქმა უნდა, მოვიკითხავთ. და მათთან ერთად გავაკეთეთ ესეთი კოლაბორაცია და ჩავიწერეთ გელინო, ინგლისური ქართული ვერსია, ანუ გადავთარგმნეთ ჩვენ და ესე ჩავიწერეთ სპანაირი. შემოგთავაზეს ეგ არის უნდა ერთობლივი პროექტი და გელინო გვირჩიეს და ეს ჩავიწერეთ გავთარგმნეთ და ერთადერთი ეს არის ქართული ტრეკი გვაქვს ალბომში, მაგრამ სამომავლოდ ვაპირებთ რომ უფრო მეტი ქართული სიტყვები შევიტანოთ ლირიკებში, იმიტომ რომ ძალიან მოსტონთ უცხოეთში ორიენტალური რაც ასპექტები, დეტალები და აი ვფიქრობთ რომ აუცილებლად ამას ვიზამთ. დაიწყეთ უკვე ახალ ალბომზე მუშაობა? არა, არ მუშაობ სტუდიაში, მაგრამ კი ეს უკვე მუშაობად ითვლება და ეს არის ის ნაბიჯები, რომელსაც ველოდებით. ცხადია, შედეგი ძალიან გვაინტერესებს. სად იგეგმება კონცერტები უახლოეს მომავალში? ახალ ალბომს სჭირდება, რა თქმა უნდა, უკვე პოპულარიზაცია ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში. თუ გეგმავთ საქართველოში კვლავ კონცერტის გამართვას და უახლოეს მომავალში რა არის გეგმებში ამ კუთხით? ეს ალბომი არის ერთი წლის, ანუ შარშან გამოვუშვით და მაგის მერე რამოდენიმე კონცერტი ჩავატარეთ ინგლისში, აქაც ლონდონში, 2 ადგილას გამოვედით და 2 ადგილას შევასრულეთ ჩვენი სიმღერები. საქართველოშიც launching რო გავაკეთეთ, ანუ ეხლაც ვაპირებთ გეგმა. ანუ ჩავალთ მასში რომ დავაპიროთ. საქართველოში გეგმავთ, რომ შემოთავაზება მივიღეთ, რომ უნდა ჩვენი კონცერტის ორგანიზება და ვნახოთ, აი როგორ გამოვა. დაზუსტებით არ ვიცი თარიღი, მაგრამ ერთი ზუსტად ვიცით, რომ ნოემბრის ბოლოში გამოდის ჩვენი კლიპი, ერთ-ერთი ჩვენი პირველი სიმღერის, რომელიც ალბომში პირველია ინსტინქტი. მის კლიპი გამოვა, რომელიც აქ გადავიღეთ ლონდონში, ძალიან საკმაოდ კარგი ფილმეიკერ, ანუ რეჟისორმა გაგვიკეთა კლიპი და ახლა მუშაობთ მაგაზე ძირითადად. სამუშაო ბევრია, დარწმუნებული ვარ, თან ძალიან მომწონს თქვენი შეხმატკბილებული სამუშაო პროცესი, საუბარი და ვიზუალი, არაჩვეულებრივი, ნიჭის თანხლება, რა თქმა უნდა, კიდევ ასეთი არაჩვეულებრივი პარტნიორები ხართ ერთმანეთისთვის, ეს არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი წარმატებისთვის. Star Wars-ში თქვენი მონაწილეობა კარგად გვახსოვს, ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე ეთერშიც. არის თუ არა მორიგი შემოთავაზების პერსპექტივა უკვე კინოგადაღებებში და გენატრებად თუ არა ეს პროცესი? როგორ არის დაგვენატრება კი კარგი გამოსვლება იყო გადასახად მოედანზე, მაგრამ შემოთავაზებები ეხლა ხან supporting role ჰქონდა ერთ-ერთ ახალ ფილმში, psychological thriller არის, ფსიქოლოგიური თრილერი, ხო რაღაც ჰიჩკოკის ზეგავი და ეს შემოთავაზებები ახლა დიდად არ არის კასტინგებზე ჩვენ არ დავდივართ ისე. ხო, ანუ აქტიურად არ ვარ კასტინგებზე, არ დავდივართ აქ, იმიტომ რომ თან სწავლობთ და ესეთი რთული წელი გქონდა. მაგრამ უფრო მეტად აი მუსიკაზე ვართ ახლა გადართული და გვინდა რომ უფრო მეტი კონცერტები და მეტი მუშაობა. ძალიან გვინდა თქვენი მეტი კონცერტი, მეტი სიმღერა, რომელიც ნამდვილად თერაპიულად მოქმედებს ჩვენზე. ლიკა, თქვენზე რამდენად თერაპიულად მოქმედებს, საინტერესოა თქვენივე მუსიკა? ეს ბავშვობიდან სულ
კარგად მოქმედებდა და ენდორფინს გამოყოფდა ბედნიერების ჰორმონს და სულ ბედნიერად ასე სულ ბედნიერად და პოზიტიურად უნდა ვიყოთ, პოზიტიურად გისურვებთ წარმატებას, აუცილებლად მოვიკითხავთ თქვენს ნებისმიერ ნაბიჯს, რომელიც ჩვენთვის საამაყოა. ლიკა და თეა შენგელაია ტყუპიდების დუეტის Killer Twins-ის წევრები ერთვებოდნენ პირდაპირ ლონდონიდან. ქალების ნარატივის არეალში მნიშვნელოვანია მათი ჯგუფის სათაურიც, სწორედ მკურნალს ნიშნავს და ის თერაპია, რომელიც ასევე ჩვენ უნდა აღვიქვათ, მე მქონდა საშუალება და მოვისმინე მათი რამდენიმე სიმღერა, რომელიც ნამდვილად აღფრთოვანებას ტოვებს ჩვენში. წარმატებები მათ აუცილებლად მოვიკითხავთ მათ უკვე მიმდინარე მოვლენებს და მორიგი აქტუალური თემების განსახილველად რამდენიმე წამში საინტერესო სტუმართან ერთად აუცილებლად უნდა დავბრუნდეთ და დაგვალოთ. 66 წლის სავიტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP Jindal გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავიტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 154 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია Jindal Petroleum-ს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობსაძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17.5 მილიონი დოლარი გადაიხადა. ანდრეა იუანგი კომპანია A1-ის ყოფილი გენერალური დირექტორია. თუმცა ქალის ნიჭი იმდენად დააფასეს, რომ მისთვის სრულიად განსხვავებულ სფეროში მოუწია მუშაობა. 2010 წელს კომპანია Apple-ის დირექტორთა საბჭოში მიიწვიეს. ანდრეა ერთადერთი ქალბატონია კომპანიის ხელმძღვანელობაში. იგი ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაა Apple-ის ისტორიაში, რომელმაც მოახერხა ყოფილიყო წარმატებული როგორც A1-ში, ასევე Apple-ში. 2012 წელს უდიდესი სკანდალი გამოიწვია ანდრეას მეხსამეობის შესახებ გავრცელებულმა ინფორმაციამ, თუმცა ამან ნამდვილად ვერ შეუშალა ხელი ამ ძლიერი ქალბატონის კარიერულ წინსვლას. ანდრეა A1-ში 1994 წელს მივიდა და მარკეტინგის განყოფილებას ჩაუდგა სათავეში. 1999 წელს კი აღმასრულებელი დირექტორი გახდა. კომპანიის ამჟამინდელი წარმატებები სწორედ ანდრეას დამსახურებაა. მისი ინიციატივით ფირმაში შეწყდა პროდუქციის გამოცდა ცხოველებზე, რამაც მრავალი კლიენტის კეთილგანწყობა მოიტანა. ანდრეა იუანგი Apple-თან ერთად General Electric-ის დირექტორთა საბჭოების წევრიცაა. ჟურნალ Forbes-ის ბოლო 2011 წლის მარტის რეიტინგში მსოფლიოს 2000 საჯარო კომპანია A1-ი 11.77 მილიარდ დოლარიანი საბაზრო კაპიტალიზაციით 812 ადგილზეა. გაყიდვის მოცულობით კი 719-ია მსოფლიოში და 42,000 თანამშრომელი ყავს. საგანმანათლებლო და კულტურული სივრცე, რომლის ასაშენებლად ბევრი ენერგია, შრომა, პოზიტივი და მნიშვნელოვანი მიზანი ერთიანდება. თითო აგურის დადებით აშენებული ცოდნის წყარო და ჩვენთვის კარგად ნაცნობი დამფუძნებლები. არაერთხელ აღვიქვამს მის მიერ მოწოდებული საინტერესო და მამოტივირებელი ნარატივი. დროა მორიგ სიახლეზე გავამახვილოთ მასთან ერთად ყურადღება და მივესალმოთ სტუდიაში ცოდნის კაფეს თანადამფუძნებელს ნანა ბაგალიშვილს. რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა ნანას მობრძანებისთვის, იმ პოზიტივისთვის, რომელიც უკვე სუფევს ჩვენ სტუდიაში, ეს ნამდვილად ასეა. და ყოველი შენი სტუმრობის დროს ნანა ეს პოზიტივი შეიგრძნობა ნამდვილად არა მხოლოდ სტუდიაში, არამედ დარწმუნებული ვარ მაყურებელიც ძალიან კარგად გრძნობს ამას. ყველაზე მარტივი შესაძლებლობაა, რომ ესე კაი საქმე აკეთო ხოლმე და ესე ნაკლებად დაიღალო ხოლმე ეს ესეთი პოზიტივი, რაც რაღაცერად, ანუ ჩვენი წყალობითაც არის და ადამიანების წყალობით, რომელიც ჩვენ ერთად არიან. დიდი ენერგეტიკული ბუშტია, რომელშიც ვერთიანდებით ყველა და კეთილი საქმე კეთდება. თქვენი ინიციატივით. კარგი, ახალი სივრცე გაქვთ, თუმცა ეს დროებითია. დავიწყოთ აქედან, რა ხდება ამ დროს
ცოდნის კაფეს ადგილას. აი ახლა ამ წუთებში ხდება რაღაცა ზანდის სამზადისი გვაქვს, იმიტომ რომ ხვალ არის 27 და მასპინძლობთ დათო ტურაშვილს 29-ში და 30-ში არის ორი სხვადასხვა შეხვედრა კიდე და არის ეს წერლები ჩამოდიან ესე ცოცხალი წიგნების ფარგლებში და არის კიდე რომ ესეთი კამპანიის ფარგლებში ისე გონივრულად ფინანსურ წიგნიერებაზე არის შეხვედრა, რომელსაც კრისტალი აკეთებს. მორიგი წარმატებებისთვის და ახალი შექმნისთვის და კრეატივისთვის. იმიტომ რომ ცოდნის კაფე რაღაცა ცოდნების გამავრცელებელი სივრცე, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ხო რაც არის დეფიციტური სივრცე, აი მაგალითად და ცოდნა, როგორც ეს ფინანსური წიგნიერება არის ნაკლები ხო, იმიტომ რომ ყოველი მესამეს მაინც აქ ცესხი რომელსაც რაღაცა ძნელად იხდის. ნამდვილად ამ კუთხით ცნობიერება ნამდვილად ასამაღლებელია და ის უნდა შეავსოთ ეს. კი ბატონო, და ამ თემში კიდე რაც ვაკეთებთ, არის 31-ში აღმოჩნდა ჰელოვინს, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ბისკოპის ამერიკელი მოხალისე და ძალიან ვცდილობთ ხოლმე რომ სხვა ქვეყნის რაღაცა კულტურას გავაცნოთ ხოლმე, მათ შორის ამერიკულ კულტურას. ეს მნიშვნელოვანია, ასევე სხვა ქვეყნის კულტურის გაცნობა, მორიგი წარმატებისთვის. ანუ ძალიან დიდი სამზადისია ჯერჯერობით ამ ტერიტორიაზე. ხო, იცი როგორ იყო, ესე იგი, დაახლოებით სექტემბრის ბოლოს, სექტემბრის თვეში ის სივრცე, სადაც ვიყავით, დაახლოებით 1 წლით, რომელიც ეს ქირაც ჰქონდა გადახდილი. გითხრას რომ ეს გაძვირდა ეს სივრცე და თვეში გახდა 1500 ლარი და ჩვენ ვხარით რომ ნუ რაღაცა მოგწევს ეს სივრცე, იმიტომ რომ რაღაცა ვიმუშავეთ, შევქმნით რაღაცა ჩვენი სივრცე. სადაც ცოდნის კაფეს პოპულარიზაცია მოიმატაო და ასე გავიცნოთო, გაიცნო არა მხოლოდ საქართველოს, არამედ გავიდაო ქვეყნის ფარგლებს გარეთო, აქო თანხაც მოიმატაო ხო გადასახადის პასუხი. კერძო რაღაცა მე პატრონის ინტერესებს უწევთ გვესმის რაღაცნაირად და ამიტომ ჩვენ მოვძებნით სხვა სივრცე, სადაც გადავედით და ეხლა რაღაცა რემონტები მორჩით, ესე მუშები როგორც კან გავუშვით, იმიტომ რომ ყველაზე რთული მომენტი რაღაც ეს და ეხლა გვაქვს სამზადისი ოფიციალურად გავხსნათ, ჩვენ ვაპირებთ რომ ნოემბერში გავხსნათ ოფიციალურად ეს მთელი ოქტომბერი ყოფილიყო სარემონტო პერიოდი, მაგრამ იქ გამოდიოდა ცოდნის კაფე რაღაცა ესე მაგნიტივით იზიდავს ხოლმე კარგ-კარგ და კარგ-კარგ ინიციატივებს, სულ მოდიოდნენ ხოლმე ამ ოქტომბრის თვეშიც და რაღაცნაირად პარალელურად თან რემონტი ქონდა, თან შეხვედრები ქონდა ხოლმე და თან საქმე და თან კიდევ ერთი საქმე მნიშვნელოვანი. კიდევ ერთი საქმე ხო და კამპანიაზე გავამახვილოთ ყურადღება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენად არის ამ დროისთვის უკვე თანხა მობილიზებული და ბიზნესი რამდენად იყო ჩართული. ასე იგი, ამ დროისთვის ესე ცოდნის კაფეს აქვს ორი რაუნდი, იმის რომ თავისი სივრცე ქონდეს, ხო? ანუ იმიტომ რომ ესე კარგ აღარ ვიაროთ, ხო? მომდევნო წელს კიდე სანამ არ გადავიდეთ და რესურსი არ დავხარჯოთ იმის მომდევნო წელს და ანუ ეს ტკივილი რო არ ქონდეს რაღაცნაირად გადაადგილების რა, რომელსაც პრინციპში ყველა თაობა მე მგონია რომ ვერ აიტანს და რაღაცნაირად ჩვენ ვუძლებთ ამ ეტაპზე ამ რაღაცა გადაადგილებებს და გამოწვევებს. და იმიტომ რომ ეს ჩვენ რეგიონში იყოს მუდმივი სივრცე, სადაც ანუ არც ქირა არ შეაშინებთ პრინციპში ამათ და არც რაღაცა გადასვლა არ მოვუწევთ, დავიწყოთ ხო ეს კამპანია, ხო დადეშენი აგური და ეს კამპანია დაახლოებით ხო ზაფხულში დავიწყეთ, ზაფხულის ბოლოს გავწყვეტეთ და სექტემბერში, იმიტომ რომ ყველა ისვენებდა და რაღაცა ხო, ზაფხული ისეთი პერიოდია, მშვიდი და გამტვირთველი. ხო, მიხვდეთ რომ ძალიან ისეთი კარგი საქმე კეთდება, მაინც დასვენება ყველას ურჩევია, ხო? და ამიტომ ეხა დაახლოებით ორი რაუნდია და პირველ ეტაპზე გვჭირდება 40,000 ლარი, 17,000 დოლარი მიწის საყიდლად და მეორე ეტაპზე დაახლოებით 60,000 ლარი კონსტრუქციის მოკლედ ეს შენობის ასაშენებლად. აქედან პირველ რაუნდში თითქმის საფინალოსკენ ვართ. ეხლა რაც ანგარიშზე გვაქვს არის დაახლოებით 26,000 რაღაცა ლარი. შეუძლიათ რომ პრინციპში თქვენიც და მაყურებელსაც ესეთ საიტზე www.codnebi.g შევიდეთ. ხელმისაწვდომია ინფორმაცია. კი, იმიტომ რომ ყოველდღიურ რეჟიმში თითქმის ვაახლებთ ხოლმე, ანუ ეს რა თანხა არის ხოლმე დღის ბოლოს ანგარიშზე და ახლა ვიცით რომ რამდენიმე მოკლედ ჩარიცხვა იქნება კიდე და ახლა საფინალოდ გავალთ პირველ ტურს და ბიზნესის შარცულება იცი რაღაცა ძალიან ორი რამე იყო ჩვენს ძალიან მნიშვნელოვანი რომ თავიდანვე ბიზნეს არ აეშენებინა მაინც ეს ცოდნის კაფე და არ ყოფილიყო რომელიმე ერთი კონკრეტული ბიზნესის სახელობის ცოდნის კაფე. მართალია, კი ბატონო. ძალიან გვინდა რომ ეს ადამიანები და ესე ჩვენი როგორც მოქალაქეების წვლილი ყოფილიყო უფრო დიდი და აი 5-5-10-20 ლარებით ეგრე დაახლოებით 600-ზე მეტმა ადამიანმა ჩარიცხა და ანუ მათ სახლებს და გვარებსაც ვნახავთ ამ ახალ ცოდნის კაფის კედელზე იქნება ადამიანების სახლები და გვარები რომელსაც ცოდნის კაფე ააშენეს. დადეს აგური ცოდნის კაფის აშენებას. ხო, და იქნება თავისი აგურები ექნება ყველას. კრეატიული ისე როგორც ყველა ღონისძიება თქვენს ორგანიზებული და იცი როგორ არის გონც რომ სულ თავიდან რომ დავიწყეთ ხო გვეუბნებოდნენ რომ აი როგორ მოაგროვებთ მაგდენ თანხას და ჩვენც ძალიან ბევრი თანხა არ ეხა ეს დღემდე მაინც და ეს პიროვნულად რო ავიღოთ ხო ინდივიდუალურად და ანუ მივხვდით რომ ესე იგი რაღაცა
რაღაცა საზოგადოების რაღაცა ნდობა არ ქონდა ერთმანეთის მიმართ, თქვით რომ აი მოდი გავაკეთოთ ცოდნის კავშირში ნდობის კედლები. ანუ ეს ადამიანები და სახარები და გვარები არიან ჩვენი საზოგადოების ნაწილი, რომელსაც შეგიძლია რომ ენდო, ანუ კარგი საქმის გასაკეთებლად და აი ქვეყნის ასაშენებლად და ბევრი ცოდნის კავშირის ასაშენებლად. და მე გადავწყვეტ რომ ბიზნესაც მიგმართა ქართულ საქართველოში ვინც არიან, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში არიან, ჩვენ ქვეყანაში გამოიმუშავებენ ამ სიკეთეს და მოკლედ გარდა იმისა რომ მოკლედ ბევრი ფული ქონდეთ, მგონია რომ ძალიან უნდათ რომ კარგ ქვეყანაში ცხოვრობდნენ. და ძალიან უნდათ რომ სიკეთე გააკეთონ, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პოზიტიურ ენერგიას რომ გასცემ, ის აუცილებლად დაგიბრუნდება უკან. ეგეც არის. და ხო, და მიმართეთ რაღაცა დაახლოებით 30-ზე მეტ ბიზნესს და ეს იყო ზაფხულის პერიოდი და ძალიან მაშინაც ეს ყველას დასვენება ერჩია, ხო საქმეზე ლაპარაკს. მე ყველაზე პირველი ვინც თავისი რაღაცა ნაბიჯი გააკეთა, ეს იყო კრისტალი. პრინციპში ძალიან არის გავკურვები, იმიტომ რომ ამ მიკროსაფინანსო საქმე მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა ქვეყანაში, სხვა ბევრთან ერთად და რომელსაც არ ეშლება მაგალითად მარკეტინგი და სოციალური პასუხისმგებლობა ბიზნესის ერთ-იგივე არგონია. სოციალური პასუხისმგებლობა უნდა იყოს მაღალი ნებისმიერი კომპანიისთვის, ბუნებრივია. და ანუ კიდე გვაქვს რამდენიმე მოკლედ აი სახათ მოლაპარაკება ფრეგოსთან, ფინკასთან, ლიბერტმანკასთან და ანუ მათი შედეგები ჯერჯერობით არ ვიცით. ასე რამდენიმე საერთოს გაუგზავნეთ წერილი. ძალიან მოკრძალებულად, იმიტომ რომ ზაფხული იყო და აი ხა დავიწყოთ მოლაპარაკებას და პირველ რომელმაც ეს ძალიან დიდი სიხარულით მიიღო, ეს იყო თურქეთის საელჩო, რომელსაც გულწრფელად ვთქვა, მაინც-მაინც ნაკლებად ველოდით, რატომღაც და ეს იყო პირველი აგური, რომელმაც დადო ეს იყო თურქეთის საელჩო და რას ვაპირებთ კიდე აი ამ ქვეყნებთან და საელჩოებთან განსაკუთრებით გვინდა კამპანიის ფარგლებში. კამპანიის ფარგლებში, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მათ დადეს თავისი აგური, ახლა მაგალითად ნოემბერში იქნება ანუ თურქული კულტურისა და განათლების თვე ცოდნის კავშირში. ანუ ერთი კვირა მიეძღვება მათ მაგალითად ლიტერატურას, კინოს, სამზარეულოს მოწვეულ სტუმარს და ანუ ჩვენ უფრო მეტი გვეცოდინება მაგალითად თურქეთის შესახებ, როგორც ქვეყნის, ასევე კულტურის. ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა ქვეყნებთან კომუნიკაციები სხვა ქვეყანასთან კულტურის შეგრძნობა და რა თქმა უნდა ეს არის წარმატების საფუძველი, როდესაც სხვა ერებთან გაქვს ურთიერთობა და მათი ნებისმიერი კულტურული მიმართულება იცი და არა მხოლოდ როგორი იქნება ახალი ცოდნის კაფე ამას გავამახვილოთ ყურადღებას სამზარეულო ახსენე. ნანა ჭკვიანი გემოს გახსნა მინდა დავაანონსოთ. ჭკვიანი გემო, რომლის დეტალები არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი ბუკლეტიც გაქვს წიგნი წამოღებული როგორც ხედავ. ეს არის პრინციპში ჩემი დღის განრიგები, სადაც წერ ხოლმე და ორი ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი არის ახლა ჩვენთან რა. ერთი რომ ცოდნის კაფე ავაშენოთ და როგორი იქნება და მე მგონია რომ აი რაღაც პირველ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში პირველად გვექნება ხასეთი თვით ძლიერების შეგრძნება, რომ აი ჩვენ შეგვიძლია ავაშენოთ რა. მთავრობის ფონდების და რაღაცა ბიზნესმენების და მსხვილი კორპორაციების როდინის გარეშე ჩვენ რაღაცა 5 ლარი, 10 ლარი, 20 ლარი შეგვიძლია რომ ეს ავაშენოთ ცოდნის კაფე. იქნება ეს რაღაცა ძალიან ნათელი, ბევრი სინათლე იქნება და იქნება კედლები, რომელზეც იქნებიან ადამიანების სახელები და გვარები, რომლებმაც ააშენეს ეს სივრცე და ყოველთვის თავის შვილებთან, შვილიშვილებთან მოვლენ რაღაც ათეულობით. ისტორიას დარჩება. ხო, ისტორიას დარჩება და იყვენ რა და ჩვენ ვიტყოთ რომ ეს სივრცე ჩვენ ავაშენეთ და იქნება ბევრი რაღაცა ცოდნის მიღების შესაძლებლობა სხვადასხვა სივრცეში, როგორც აი დღესაც ცოდნის კაფე ერთიანებს მულტიმედია ბიბლიოთეკას, წიგნებსა და კომპიუტერებს, არაფორმალური განათლების ცენტრს, სადაც აი ადამიანებს უფასოდ შეუძლიათ ბევრი განათლების მიღება და ეს სერვისები რეგიონში ძალიან მნიშვნელოვანია. სულოვნებია ხოლმე რომ რატო არ ყიდით ამ განათლების სერვისებს და იმიტომ რომ აი სახელმწიფოდან რომ მოვიდეს ანაგიდან ბავშვი 1 ლარი არ აქვს რომ იმაში გზაში გადაიხადოს და ხა აი ნუ რაღაც ეს თბილისის და რეგიონის რეალობა ძალიან აცდენილია, ამიტომ არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე. ამიტომ ჩვენ ვამხნევებთ რომ აი გზის ფული მაინც თვითონ გადაიხადონ და ეს სერვისები მიიღონ და არის ესე იგი შეხვედრების სამუშაო სივრცე და არის კაფე და ეს საქართველოს ბანკს თავისი მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის ქვეშ ხომ აქვს რაღაცა ესეთი ფონდი სიცოცხლის ხე და შარშან დაგვიჯერეს რომ აი ეს ჭკვიანი გემო რომელიც აი ეს არის ჭკვიანი კერძების ერთობლიობა კრეატიული მიმართულებათ ხო თან კრეატიული მიმართულება და მაგალითად იქნება სიტყვაზე Kate Davis-ის ეს ბრიტანელი მწერლის რაღაცა საადილი ან დათოდურაშვილის საუზმე და ეს მაგას გახსნის დროს გეტყვით ვიცი საინტერესო ჭკვიანი ხალხი ჭკვიანი ესე იგი მენიუ გექნება და აქ ძამშოვანია რომ იმუშავებს განსხვავებული შესაძლებლობის მქონე ადამიანიც და აქ შემოსული თანხა პრინციპში სულ საგანმანათლებლო ღონისძიებებს მოხმარდება და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფინანსური სტაბილურობა ესეთი სოციალური საწარმოებისთვის და ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს ატარებთ ნანა ნამდვილად არაერთხელ დამფიქსირებია მე ჩემი აზრით თქვენი ღონისძიებების და აქტივობების მიმართ კიდევ ერთხელ უნდა გითხრათ დიდი მადლობა ამ აქტივობებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი საქმის გაკეთებისთვის რომელსაც კიდევ მოვიკითხავთ ცხადია ჭკვიან საუზმეს და სადილ
დილს და ასევე ვახშამს აუცილებლად დავაგემოვნებთ ჭკვიანი კომპონენტებისგან შემდგარს. დიდი მადლობა ამ მნიშვნელოვანი აქტივობისთვის და საინტერესო დიალოგისთვის. აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე განვითარებას იმ კამპანიის, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად შედეგიანი. ხო, ძალიან ესე იგი ერთი რაც ზემდე რო გთხოვთ თქვენც და პრინციპში ყველა ვისაც ვიყურებთ ამ გვისმეს ახლა რომ ანუ იქიდან გამდინარე რომ ჩვენ ვართ პრინციპში სამი გოგო რომელსაც ამას აკეთებთ. ნახეთ ძალიან ბევრი ენერგია გვაქვს და ძალიან ბევრი სიხარულები ამ რაღაცა პროცესის. მაინც ვართ ცოტანი იმისთვის რომ ეს საქმე ვაკეთოთ. მეტი ჩართულობა გვინდა საზოგადოების ბუნებრივია. სონის კაფე არ არის მარტო ხო სამი გოგოსი ან რაღაცა 300 ადამიანის. სონის კაფე პრინციპში ამ თვესაც კი ბევრი რეგიონიდან მოსულ ახალგაზრდებს მასპინძლობთ. მათ შორის დასავლეთიდან იყვნენ უკვე ამ თვეში მოდიან 20-ში მე მგონი ახალსოფრიდან ლაგოდან და უცხოელ სტუმრებსაც ხშირად სტუმრობთ. კი ბატონო, არის ძალიან ბევრი ხალხის ჩართულობა, მაგრამ კიდევ გჭირდება. კი, გჭირდება აგურები თუნდაც 5 ლარი, ანუ ან ესეთი იდეები, რომლებიც გაცრებით ძვირიღებს ხომ ხშირად ვიდრე აგურები ნანა ჩვენთვის. ან ძალიან გთხოვთ რომ აგურები აუცილებლად უნდა დავდოთ. ნანა ჩვენ აღარ გვეძლევა საშუალება საუბრის ეთერში, ჩვენ აუცილებლად მოგვეცემა აუცილებლად, რა თქმა უნდა, ამ პირობას ვდებ შემდეგ გადაცემებში, იმიტომ რომ ნაბიჯებით ყოველთვის წინ მივდივართ და რა თქმა უნდა განხილვა და სატელევიზიო პლატფორმა ამას აუცილებლად დასჭირდება. ნანა ბაგალიშვილი საინტერესო დიალოგით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მე და ნანა ერთად მიულოცავთ აქვე. აუცილებლად უნდა აღვნიშნო ესეც ქალების ნარატივის პროდიუსერს ეკა ბაშარულს დაბადების დღეს დიდ პოზიტივს უსურვებთ და ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვალ უკვე პარასკევს რა თქმა უნდა განსაკუთრებული ლოკაციიდან მივესალმებით ერთმანეთს მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემების განსახილველად. ასეთი იყო დღევანდელი ქალების ნარატივი და საინტერესო და მნიშვნელოვანი ხუთშაბათი დღე თქვენ დროებით.